უპირველეს ყოვლისა, მინდა შევეხო იმ თემას, რომ ხელისუფლების ქმედებები თვითონ არის დესტაბილიზაციის წყარო. და რატო? იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მისი კაფიო გადაწყვეტილებები, კაფიო ორიენტირები და არ ვიცით ის და არა ვარ დაწყვეტილი რომ არგუმენტები და არა ვარ დაწყვეტილი რომ მე მართლა მყავს ხელისუფლება, ქმედი თუნარიანი ხელისუფლება რომ მყავს რა. მე ამაში არა მომწონს, არ მომწონს ეს სხვა თემა. ქმედი თუნარიანი რო არ არის. ელემენტარულად რატომ თელავში ინაუგურაცია და არა თბილისში ჩემთვის გაუგებარია. რატომ ბრძანებულებაში ცვლილება ინაუგურაციის წესში, რომ პრეზიდენტობის ასე ვთქვათ კანდიდატი პრეზიდენტი ხო ინაუგურაციაზე არ უნდა და არ უნდა მივიდეს ერთა მემორიალთან. რატომ როდესაც აცხადებ რომ სადამინდა გავაკეთო ღონისძიება და ამ დროს 55 ქვეყნის 1800 სტუმარი თუ აღზის მოყავს და ის იმდენი ხალხი მოყავს რომ სკამებს ვერ ატევ. იმ მაშინ ფეხზეთ გომით უნდა იყოს ეს ყოველივე. ანუ რისი თქმა მინდა თვითონვე იგდებს თავს ამ მდგომარეობაში, მერე ხდება ქილიკის საგანი და რაც საშუალებას აძლევს ძალიან მაცდუნებელია ყველასთვის რა. როდესაც უკან მიხევს და მოდი მე ცოტა ხوار მივაწვე. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, რაც უნდა ისა ანუ ნაცები აწვევიან ეს რაც უნდა ჩაატაროს ოპოზიციამ ხა ხელი ჩემი ცხოვრება ვარ ოპოზიციაში, ახლა ბუნებრივია შინაგანად ოპოზიციას უფრო კარგად ვიცნობ ამ ბუნებას. რაც უნდა ჩაატაროს ოპოზიციამ, პასუხისგებლობა არის ხელისუფლებაზე და ხელისუფლებას აქვს მექანიზმი ისე მოეპყრას ოპოზიციას კანონის სრული დაცვით, რომ საზოგადოება მის მხარეზე დარჩეს. ამიტომ კეთილი ინებე და დაიცავი ეს კანონი. კეთილი ინებე და ნუქმნი პრობლემას. ნუ მაპატია. აი, რაში ხედავ კონკრეტულ პრობლემას? ეხლა დღეს ისინი ითხოვდნენ ხვალ პრობლემა იმაშია რომ შეგაიდეთ მამიშვილო, თუ შეგიძლია პირველ ტურში რამე გააკეთო, რატო გადაგაგ ეს მეორე ტურისთვის და რატო ხრი ფსიქოს? მეორე საკითხი. კეთილი ინებე და წინადგით ნუცვლი წეს, ინაუგურაციის წეს, ნუცვლი. ნუ გარბიხარ სხვა ქალაქში, თან იმ ქალაქში სადაც წააგე არჩევნები და ეს ხო ყველა გზნოთ რომ სამაგიეროს გადახდა. აი გურიაში არის გამოთქვა, ვისაც ძულვარ 16 მისხოვებაში არ დაენახოს არავინო. რაღა მანდამაიც იქ ჩადიხარ, რაღა მანდამაიც ისე იქცევი. და ამაზე აღშფოთენ ახლა ნაციონალური მოძრაობის. ნაციონალური არა. ეს რა გააკეთეთ? ისე იქცევი. იკუპირებენ იმას. ისე იქცევი, ნინო, ისე იქცევი, რომ იქამდე მიიყვანე 6 წლის მერე, რომ შენივე მონაცემებით 800,000 მაკაცმა დაუჭირა იმას მხარი. ანუ აქ ხელისუფლება უნდა გაანალიზოს მისი ქმედებები. როგორ მიიყვანე იქამდე საქმე, რომ 800,000 ამომრჩეველი ყავს და რადგანაც 800,000 ამომრჩეველი ყავს, ახლა ამ 800,000 ამომრჩეველთან დიალოგია საჭირო. არა პოლიტიკურ ლიდერებთან, არა დაუშვათ კონკრეტულ ადამიანთან, რომელიც არ მოგწონს, არამედ იმ ხალხთან, რომელიც აქ ინტერესთა ჯგუფების მიხედვით ხმა მისცა იქით, ჩაატარი ანალიზი, კვლევა, დაელაპარაკე ამ ადამიანებს, რატომ გამოდიოდა ეს ხალხი წინააღმდეგ. და აი ამას რომ შეისწავლი იმ კონკრეტულ სიტუაციაში, მაგალითად ამიხსენი პრინციპი. მაგრამ ხვალ არის ინაუგურაციაზე, ანუ ესენი შეისწავლი. ინაუგურაციაზე, ინაუგურაციაზე. ნინო, ინაუგურაციაზე ხალხის დაპატიჟების პრინციპი ამიხსენი. მითხარი ხალხის დაპატიჟების პრინციპი. თუ კი არ უნდა იყოს. ამ მე რა გითხრ? აი სწორედ ამაშია საქმე. იმიტომ რომ აქტუ სუბიექტურ თემაზე დგება, რაც ჩვენ გებულობთ, ვინც არის დაპატიჟებული, ყველა არის სუბიექტური ინფორმაციით იქ მიწვეული პიროვნულად, რომელიც რომელი არის პიროვნულად? აი მე ძალიან მომხიბლა თუ არის სიმართლე თურქმენეთის თუ რომელიღაც კლიმატის ცვლილების მინისტრი. რაც ქართველებზე ვსაუბრობ რა. ეს ხალხი რომელიც სოციალურ სელებში აფეგრებს მოსაწვევებს. მაგალითად ელისო კილაძე. რა პრინციპით არის შერჩეული? რატომ არის? რატომ არის სხვა შერჩეული? როცა ამბობ რომ შენ ყველას პრეზიდენტი უნდა იყოს, უპირველეს ყოვლისა, რატომ არ არის პოლიტიკური სუბიექტები მიწვეული? რატომ არ არის ის ადამიანები მიწვეული, რომელიც რანგით უნდა იყოს? ეს არის აი ეს ყველაფერი როცა არეულია. როდესაც ეს ყველაფერი არ არის დალაგებული, ბუნებრივია, ეს არის ნოყიერი ნიადაგი იმისათვის, რომ ნაცმოძრაობას მიეცეს აქტიურობის საშუალება. და საერთოდ კიდევ ერთ ფრაზას ვიტყვი, როდესაც ქვეყანაში არის ქაოსი, ყველაზე კარგია ეს ავანტურისტებისთვის და აგენტებისთვის.
როდესაც ქაოსია ქვეყანაში, ყველაზე კომფორტულად თავს. უი, ესენი ნახე, ავანტურისტები იგებენ. ესე თუ გავერთიანო არ შეიძლება. ავანტურისტები და აგენტები გზრობენ თავს, იმიტომ რომ წესიერი ადამიანი თავის თავს არ მისცემს იმის უფლებას, რომ გამოიყენოს ეს შექმნილი ვითარება ქვეყნის საწინააღმდეგოდ, რომ ოღონს მე ვიყო კარგად და ქვეყანა დანგრეულა და ამიტომ აი ეს მეინტერესებს ფსიქოლოგიურად გამორიცხავთ, რომ აი მოწოდებები გვესმის მაგალითად მიხეილ სააკაშვილის, ხო? არა, ეს არის ესა სპექტაკლის შემადგენელი ნაწილი, იმან ასე უნდა იძახოს, ის თავის ამოცანას ასრულებს, ის მუშაობს იმაზე, ნაცმოძრაობა მუშაობს იმაზე, რომ ქვეყანაში მეორე პოლიტიკურ ძალად იქნეს დაფიქსირებული, თავარ მომქმედ გმირად იყოს დაფიქსირებული ოპოზიციიდან და შემაშთაბეჭდილება, რომ ხელისუფლებას ეს აწყობს და მაქსიმალურად უქმნის კომფორტულ გარემოს, რომ ეს ხალხი მეორე ძალად დაფიქსირდეს. ლოგიკა მარტივია. როცა ოპონენტი გყავს ადამიანი, რომელსაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ვერ იტანს, შენ მუდმივად